Hello, sastavi, მოგესალმებით ყველას, მეგობრებო. Მოკლედ, დღეს ვიმყოფებით მარგარეტის აკაუნტზე. ძალიან მეური თხოვნა იყო, რომ მარგარეტის აკაუნტის მიმოხილვა გადავიღო, გადამეღო და შესაბამისად, ასეთ რაღაც მოვიფიქრეთ, ნუ გადავიღებ მარგარეტის აკაუნტის განხილვას, რა თქმა უნდა, და თუ გაქვთ კარგი აკაუნტი და თუ სურვილი გექნება თქვენი აკაუნტის მიმოხილვა გავაკეთოთ, აუცილებლად დამეკონტაქტეთ ინსტაგრამზე, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში და თან გამომყევით და დამახოლოვეთ, მეგობრებო. ნუ არხზე ემატება ახალი ასეთი კონტენტი, აკაუნტების განხილვა. გადავიდეთ უშუალოდ განხილვაზე, დავითხებთ სეტებით, რომელიც საკმაოდ ბევრი აქვს მარგარეტს, ესე იგი, რაც გვაქვსიო, ეს არის კლასიკიდან ამოგდებული მისტიკი, ერთ-ერთი ჩემი საყვარელი სეტია. ესე იგი, სარას 3 სეტი გვაქვს, მეგობრებო. Ну, ეს ყველას აქვს თითქმის. Моклет, გადავიდეთ უკვე, ეს არის მე-7 სეზონის მეასე ლეველი, მერვე სეზონი, მე-9, მე-10, მე-11, რატომღაც მე-12, მე-13 გამოტოვებული აქვს და გვაქვს კიდევ მე-14, მეგობრებო. შემდეგ, achievement-ებიდან აღებული სეტი. ამოგდებული ეს პრემიუმიდან მგონი, როგორც მახსოვს, ესეც ამოგდებული, ეს არის Royal Pass-დან, თუ არ ვთქვი, მე-7 სეზონის. ეს იყო კლასიკში, ესეც კლასიკიდან არის, ეს არის Royal Pass-დან, მე-8 სეზონის Royal Pass-ი, ესეც და ესეც. ეს არის achievement-ების მისიებიდან состаვი. ესეც achievement-ების მისიებიდან არის, უკვე გადავედით ახლა მე-9 სეზონზე, ესენი არის ყველა მე-9 სეზონის სეტები. რაც შეეხება მომდევნოა, მე-10 სეზონის 2 სეტი, ნუ ეს ყველასათვის ნაცნობია, მე-11 სეზონის სეტი, ესენი მე-12 სეზონიდან, შემდეგ გვაქვს მე-13 სეზონის, კი ბატონო, და მე-14 სეზონის, ანუ ამოგდებული აქვს ძალიან ცოტა და აუ, ეს ამოგდებულია, მგონი, თუ არ ვწდები მე-14 სეზონის 5-დან состаვი. აი, ეს ყოველას არ აქვს და მე-თანხმები. ეს როგორ ჭინავს, მე ვასება ძალიან. მე-15 სეზონის ბოლო 2 ლეგენდარი. გადავედით უკვე ეპიკებზე, ეს არის კლასიკიდან, ესეც კლასიკიდან. ეს ივენტიდან არის, თუ არ ვწდები, მეგობრებო, ესეც გონი კლასიკიდან არის. გადავიდეთ უკვე, ყველა არ ვიცი, სიმართლე გითხრათ, ესეც კლასიკიდან არის, ზოგი შეიძლება ნაკიდი, ზოგი შეიძლება ივენტიდან იყოს, ყველა არ ვიცი და დაწერეთ რომელიმე თუ შემეშალა, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში. ეს ორივე კლასიკიდან, ეს ყველა კლასიკიდან არის, მახსოვს, ვიცი. Ну, ეს არის გონი სილვერებით ნაკიდი. ესეც კლასიკი, ну, კარატის ფორმა აქვს, ორი ცალი, როგორც ხედავთ. ეგანაც ნახეთ ერთი. ეს Royal Pass-დანა, ესეც Royal Pass-დან, მე-8 სეზონის სეტია ეს. ეს მე-9 სეზონის სეტი. ეს Royal Pass-დან არის, მე-10 სეზონი. ესეც გონი Royal Pass-დან არის, მე-11 სეზონი, მე-12 სეზონი. ესენი არის რანკის სეტები, მეგობრებო. ესეც მგონი როჩარიცხავდი, მაშინ გაძლევდა რომელღაც სეზონში. მე-13 სეზონი Royal Pass-ი, მე-13 სეზონის რანკის სეტი. ესეც ჩარიცხვაზე იძლეოდა, როი ჩარიცხავდი UC-ებს. Royal Pass-დან მე-14 სეზონი რანკის. ასაკაი ფოტოფილა ესეც. ძალიან ბევრი სიმართლე გითხრათ, ისეთები არის, რომელიც არ გამოგვიყენებია. და ბოლო ორი არის უკვე ვიქტორის. გადავიდეთ ჩაფხუტებს, ესა თავებზე, ნუ ჩაფხუტები, ქუდები. პირველი სამი გვაქვს სარას სამნაირი თმები, შეგნდა მე-14 სეზონის მისტიკი 100 ლეველის, მე-14 სეზონის მისტიკი 100 ლეველი. გადავიდეთ ლეგენდარებზე, ესეც ეს საკმაოდ კარგი ძესკი ქუდია. ეს ლომის თავი ძალიან მაგარია, სხვათა შორის. Ну, ара, чуди рагацеები, ესეც нормально. მე-9 სეზონი Royal Pass-ი, მე-9 სეზონი Royal Pass-ი. ესეც რა ტიპია, შეხედეთ. მე-10 სეზონის Royal Pass-ი. ეს ანგელოზის რგოლი იყო პრემიუმში. მე-10 სეზონი.
ესეც რა როჟა იმენა ბალიშია თავის ნაცვლად. ესენ უკვე Royal Pass-ი მე-11, მე-12, მე-13 სეზონები. შემდეგი მე-14 სეზონის 2 ცალი გვაქვს, მე-15 სეზონისაც 2 ცალი გვაქვს. Ну да, მე-9 სეზონის არის აქვე. Ну დანარჩენი უკვე არის ეპიკები, ახლა სათითაოდ რომ იყვე, შეიძლება ძალიან გაგვეწელოს ვიდეო და ეს არის ერთ-ერთი ჩემი საყვარელი კუდი, ძალიან მოასება ეს კუდი. Ну დანარჩენს ჩაგავლებ ხოლმე. სათვალეებსაც შეიძლება გვაქვს 2 ლეგენდარი მხოლოდ. ეს ცოტა ნორმალურია, 5 მისტიკი და დანარჩენი ისეთი არაფერი. გადავიდეთ ნიღბებზე, 1 მისტიკი გვაქვს ასტავი. რო მეათე სეზონი, მე-14 სეზონის Royal Pass-ის მისტიკი, შემდეგ ლეგენდარები საკმაოდ კარგებია. მე-9 სეზონის მეუასებას ნიღაბი ძალიან. მეათე სეზონი, მე-8 სეზონი და მე-13 სეზონი. Ну ეს უკვე პრემიუმიდან არის, ეს არის მე-13 სეზონის Royal Pass-დან. გადავიდეთ უკვე ახლა ეპიკებზე, ეს ძალიან მოასწრებს იმათრო გითხრათ. აქ გვაქვს Royal Pass-ები, ამოყრილები და ნუ ასე შემდეგ. ეს უკვე სეზონის ესეც საკმაოდ ნავიდუ კარგად გამოიყურება. Ну დანარჩენი უკვე ესეთი არაფერი. საკმაოდ ბევრი აქვს მაისურები, ზედები, ასე ვთქვათ, ორი გვაქვს ლეგენდარის, ეს ორი გვაქვს ლეგენდარის და ნუ დანარჩენი უკვე გვაქვს ეპიკები და ძალიან უბრალოები. შავლები მისტიკი კაბაკონია რას სიძახი და ლეგენდარის შორტი 1. დანარჩენი ეპიკები და ესეთი არაფერი. ფეხსაცმელებიც დიდი არაფერი, ნუ ისეთი და ჩაფხუტები ბლომად გვაქვს. მე-12 სეზონის Royal Pass-ი, მე-9 სეზონის Royal Pass-ი, მე-10 სეზონის Royal Pass-ი. ეს მე-7 სეზონის Royal Pass-ია, როგორც მახსოვს. მე-8 სეზონის Royal Pass-ი, ეს არის ამოგდებული და ძალიან მაგარია, სხვათა შორის ეს ჩაფხუტი მეგობრებო ძალიან ისუათია თან ეს. შემდეგ მე-11 სეზონის Royal Pass-ი, მე-13 სეზონის Royal Pass-ი ერთ-ერთი ჩემი ფავორიტია ეს ჩაფხუტიც. მე-14 სეზონი კლასიკის 5-დან, ესეც კლასიკის 5-დან, ეს achievement-ის მისიებიდან და ბოლო ორიც არის კლასიკის 5-დან. გასტავი, აი ეს დავუფარე. ჩანთები აქვს როგორც ვიცი ძალიან ბევრი, კი ბატონო. მე-14 სეზონის Royal Pass-ი, მე-13, მე-11, ეს არის მე-7 და აი ეს არის ძალიან მაგარი ჩანთა, რომელიც არის კლასიკის ქრეიტიდან ამოგდებული ერთ-ერთი ფავორიტია მე თუ მკითხავ ჩანთებს შორის. ანალოგიურად ნახე, ეს ქუდი და ჩაფხუტი ორივე აქვს მარგარეტს, შეხედეთ. კომბო შეიძლება ითქვას. ესეც ძალიან მაგარი ჩანთაა. პრემიუმიდან ამოგდებულია ეს ჩანთაც, როგორც მახსოვს. ძალიან მაგარია. აი ახლა გამოვშტერდები. ეს ყინულის ჩანთა, ზამთრის ჩანთა, ნუ მეც მაქვს, მაგრამ ჯოკერის ჩანთა ქონია კიდე მარგარიც. ვაუ. ნაის. მე-14-ე ნახეთ უკვე, მე-15-ე სეზონი. აი ეს ჩანთა ძალიან უცხოა, ესეც საახალწლოა სხვათა შორის და საიდან მოახდო წარმოდგენა არ მაქვს. მე-12 სეზონის Royal Pass-ის სილვერებით ნაყიდი, achievement-ების მისიებიდან, კლასიკ ქრეიტიდან და ესეც კლასიკ ქრეიტიდან. გადავიდეთ იარაღის სკინებზე. კალაშნიკოვზე გვაქვს 3 სკინი, 3-ვე ლეგენდარი და 3-ვე ძალიან მაგრებია სხვათა შორის. მაგრამ აი ეს არის გამორჩეული პრემიუმიდან. M16-ის 3 სკინი მაქვს, 1 ლეგენდარი და 2 ეპიკი. ну, ესენი ვიცით ყველა, გასაკუთრებული არაფერი. სკარელის სკინი გვაქვს 4 ცალი, 1 ლეგენდარი, 3 ეპიკი. გადავხედოთ უცბად, ესე იგი Royal Pass-დან არის ეს მისიებიდან და ნუ ყველა სიმართლე გითხრა საიდან რა არის, არ ვიცი. M4-ის გვაქვს 2 და 2-ვე გვაქვს. Royal Pass-ი ისა, ხო, Royal Pass-ი 11-14 სეზონი 2-ვე ლეგენდარი, Groz-ის სეზონის სკინი 1, AUG-ის 3 სკინი, მე-13 სეზონის Royal Pass-ის, მე-13 სეზონის რანკის სკინი და ერთიც აი ეს, როგორც არ მახსოვს საიდან არის. KB-ზე გვაქვს 3-ვე ეპიკი, სხვათა შორის 1 გვაქვს ბერილი მხოლოდ. გადავიდეთ სნაიპერებზე. კარაბინი გვაქვს 3, მე-12 სეზონი Royal Pass-ი, კლასიკ ქრეიტიდან და მე-9 სეზონის რანკის. M24, მე-14 სეზონის რანკის სკინი და achievement-ებიდან აღებული. ავე M-ზე 1 გვაქვს სეზონი მე-8-ი და ნუ ვინზეც ისეთი არაფერი. SK-ზე გვაქვს 1 სკინი, VSS-ზე 2 სკინი, Mini-ზე საერთოდ არ ქონია, არც MK-ზე. SLR-ზე გვაქვს
ერთის სკინი KBU, ერთის სკინი და ნუ ბოლოსი არაფერი. გადავიდეთ SMG-ზე, UZI-ზე არ გვაქვს ისეთი EMP-ზე ერთის სკინი გვაქვს, Vector-ზეც ერთი, Thompson-ზეც ერთი, Bizon-ზეც ერთი. ბიარაღებში მოიკოჭლებს როგორც ჩანს. შოტგანზე ბაბუსტოპზე ერთი სკინი გვაქვს, ხუთიანზეც ერთი. ამაზეც ნუ და არ ჩოთქანებზე რა გვქვი თეთრ გადასარევი სკინები. პულიმოტის 3 სკინი გვაქვს 10 სეზონის რანკის, 19 სეზონის როიალ პასის და ეს არის ეჩივემენტებიდან აღებული მესამე. რა ქვია, დპ-ზეც 1 სკინი გვაქვს მეორე სეზონის ლეგენდარი. პისტალეტებიც ისეთი ნუ არაფერი არ არის, ამაზეც მეტი არ არის. აი ეს აქვს ძალიან მაგარი და იშვიათი, სხვათა შორის ეს გასაღები უჭირავს. ის მაგივრად რა ის მაგივრად ნაჯახის მაჩეთის ნაცვლად და ნუ გვაქვს კიდევ აი ასეთი ნახვი. ამაზე არ გვაქვს, ამაზე გვაქვს საკმაოდ კარგი ცელი, ნიქელას ცელი და ტაფები გვაქვს 6 ცალი, მეგობრებო. 15 სეზონი, 17 სეზონი, 16 სეზონი, კლასიკ რეიტი და 18 სეზონი. გადავიდეთ უცბად, გადავხედოთ მანქნებს. ვილიზე გვაქვს 10 სეზონის როიალ პასის სკინი, მეორე ვილიზე არაფერი და აი ეს მაგარი სკინი აქვს, მუმის სკინი, ეგრეთ წოდებული ეგვიპტური, რომელიც იყო პრემიუმში, ჩემი ერთ-ერთი ფავორიტია და მეორე სეზონის როიალ პასის. ამაზე არც ერთი არ გვაქვს, სტაციაზე გვაქვს 12 და 19 სეზონის სკინები მხოლოდ. შემდეგ მოტოციკლეტებზე გვაქვს 4 სკინი, ნუ ეს ივენთებში იყო დერილის მოტოციკლი, მე-13 სეზონის როიალ პასი, ესეც როიალ პასი იყო, მგონი თვარდები მე-7 სეზონი და ეს ყუთებიდან ამოგდებულია, ნი ბატონო. ნუ ამაზე გვაქვს 1 სკინი 10 სეზონის როიალ პასი, მეტი არაფერი. ამაზე ბაგზე გვაქვს, კი 4 სკინი გვაქვს ბაგზე, გოძილა სკინია ეს состаვი, რომელიც იყო პრემიუმში, მგონი თვარდები მე-13 სეზონის როიალ პასი და ეს ორივე არის კლასიკ რეიტებიდან ამოგდებული და სულ ესა მანქანები. ამაზე სწოლია ერთი სკინი, ჩათლახი ბურუა, ხო იცით მეგობრებო, იმის სკინი აქვს. და სულ ეს არის მეტი არაფერი. დაუბრუნოთ უაზზე, დაუყენოთ. ემოციები გვაქვს საკმაოდ ბევრი ემოცია აქვს, ნუ გეცნობათ ალბათ ესენ ყველა ემოცია გეცოდინებათ. ეს არის ემოცია, დაცინოთ არასია, ესეც ცეკვა, ნუ ეს ყველას გექნება დანარჩენები, ეს ემოცია ძალიან მაგარია, სხვათა შორის ეს იმის ემოცია, მე რო გითხარით დასაწყისში რო თეთრი შარვალ კოსტუმი იყო ჩემი ფავორიტია, თქო იმ მისტიკი ესეც მოყვება ეს ემოცია. ეს მე-9 სეზონის როიალ პასი, ესენიც ნუ ყველაზე პირად არ მახსოვს, მაგრამ საკმაოდ ბევრი ემოციები აქვს. ცეკვები. ნუ ეს არის ემოციები, რაც აქვს. ეს ხო. ნუ ესენი უკვე ძველები არის, ბევრი კარგი ემოცია. ინვენტარში რა ხდება? მარგარეტი აგროვებს ახლა ოფენინგისთვის ყუთებს, ნენელა შეაგროვებს და მე გავუკეთებ ოფენინგს. გვაქვს ერთი იტკარდი უნდა კონდეს წესით, კი ბატონო, იტკარდი აქვს და ნუ მეტი ისეთი არაფერი არ შეინიშნება აქ. გადავიდეთ, მოდი უცბად შევხედოთ ჩარაქტერებში რა ყავს. ესე იგი, როგორც ვიცი, ჩარაქტერებში ყავს სარა და ვიქტორი მხოლოდ. სარა და ვიქტორი ყავს მხოლოდ, კი ბატონო. ასევე ჩარაქტერის ფალკონი უნდა ყავდეს, როგორც ვიცი მარგარეტს, კი ბატონო, ფალკონიც ყავს. გადავხედოთ პოპულარიტებს. პოპულარიტები გვაქვს 658000. 27 მანქანა ყავს და ნუ აი ესენი რასაც ხედავ. ნუ იმედია არ გამომჩა არაფერი, განა ლეველი გვაქვს 67 მთავარ ლეველი და ეო ლეველი 48. ეს არის მარგარიტის აიდი состаვი, 6000-ზე მეტი ლაიქი აქვს და თუ სურვილი გექნებათ და პოპულარიტეთ, ანუ დააჩიქინეთ, მეგობრებო. მოკლედ, თუ მოგეწონათ ვიდეო, რა თქმა უნდა, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში, აუცილებლად წააშმა ლაიქეთ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, თუ სურვილი გაქვთ თქვენი აკაუნტის მიმოხილვა გადავიღო, აუცილებლად დამიკავშირეთ ინსტაგრამზე, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში, состаვი და თან დამაფოლოვეთ. მე კი დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. состаვი.